სახელმწიფო ქონების დაჩქარებულ პრივატიზაციას 2021 წელს მთავრობა ერთ-ერთ პრიორიტეტად ასახელებდა, თუმცა როგორც მოსალოდნელი იყო, პრივატიზაციის 350 მილიონ ლარიანი გეგმა ვერ შესრულდა და სახელმწიფომ ჯამში მხოლოდ 303 მილიონი ლარის ქონების გაყიდვა და გაიჯარება შეძლო. კიდევ უფრო დაბალია სახელმწიფო საწარმოების პრივატიზაციის ტემპები. გასულ წელს ნათია თურნავა 50 სახელმწიფო საწარმოს გაყიდვას გეგმავდა, თუმცა მხოლოდ 6 საწარმოა წლის ბოლოსთვის პრივატიზებული. კვლავ გამოწვევად რჩება სახელმწიფო ქონების გაყიდვის პროცესის გამჭვირვალობაც. როგორია გაფართოვებული პრივატიზაციის შედეგები? მარიამ ტიტვინიძე გვერდება დეტალებით. მარიამ, რამდენად მოსალოდნელია, რომ 2022 წელს მაინც შეასრულებს მთავრობა პრივატიზაციის გეგმას? მოდი ახლა უნდა აღინიშნოს, რომ გასულ წელს მთავრობა ნამდვილად გამორჩეულა და ამბიციური იყო პრივატიზაციის გეგმის დასახვისას. მაჩვენებელი არაერთხელ გადაიხედა და საბოლოოდ 350 მილიონი ლარი იყო თანხა, რომლის მობილიზებასაც გეგმავდა მთავრობა, თუმცა როგორც ირკვევა, ეს გეგმა ვერ შესრულდა. ქონების ეროვნული სააგენტოს მონაცემებით, ჯამურად როგორც პრივატიზებული, ასევე იჯარით გაცემული ქონებიდან მხოლოდ 303 მილიონი 500 000 ლარის მიღება მოხერხდა. ერთად თავად სააგენტოში კმაყოფილები არიან და აცხადებენ, რომ ეს მონაცემები კერძო სექტორის გაზრდილ მოთხოვნაზე მიუთითებს. ასეთივე პოზიტიური არაა სპეციალისტების შეფასება ეკონომისტები პრივატიზაციის პროცესში არაერთ გამოწვევაზე, მათ შორის ქონების არასათანადოდ შეფასებაზე, საპრივატიზებო მოთხოვნების შესრულების ხარვეზებსა და კორუფციის რისკებზე მიუთითებენ. მიდგომა რამდენად სწორია ამ პრივატიზაციის ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ არის, მაგალითად, შეიძლება ვერ ხდება ხოლმე სწორად შეფასება, რა იქნება საბაზრო ღირებულება ამა თუ იმ ქონების და ბევრი მაგალითი გვაქვს იმისა, რომ წლების განმავლობაში არაადეკვატურად მაღალ ფასში ხდება გამოტანა ზოგიერთი ტიპის სახელმწიფო ქონების და მოთხოვნა პრაქტიკულად არ არსებობს კერძო სექტორის მხრიდან. ამ შემთხვევაში ეს არაგამჭვირვალე პროცესია, ახლობლებზე ხდება ხოლმე ეს ქონების ეს ერთლარადან ძალიან იაფად გადაცემა და ეს არის კორუფციის მაგალითი და პრობლემური. პრივატიზება რო წარმატებით მიდიოდეს, მათ შორის მნიშვნელოვანია, რომ ინვესტორები შემოდიოდნენ ქვეყანაში და ინვესტიციები არ შემოდის, პრივატიზებაც არ ხდება და პროცესები რო მართლა გამჭვირვალე იყოს და ისეთი როგორიც უნდა იყოს, ბევრად მეტი ინვესტიციაც გვექნება და ბევრად მეტი პრივატიზებაც გვექნება. არის ეჭვები იმისა, რომ კონკრეტულ მყიდველზე არის მორგებული პირობები და ასე შემდეგ რა. ესეთი პრობლემები ძალიან ზედაპირზე არის და ჩანს ხოლმე. კიდევ უფრო დიდი გამოწვევა სახელმწიფო საწარმოების პრივატიზაციის ტემპი. ეკონომიკის მინისტრი ანონსებდა, რომ 2021 წელს 50 სახელმწიფო საწარმო გაიყიდებოდა, თუმცა რეალურად მხოლოდ 6 კომპანია გაიყიდა. ჯამში 2018 წლიდან დღემდე 10 სახელმწიფო საწარმოს გაყიდვა მოხერხდა, მხოლოდ რაც საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია. ამასთან უნდა აღინიშნოს ისიც, რომ 2021 წელს სახელმწიფო კვლავ უშედეგოდ ცდილობდა ეპოვა ინვესტორი რიყის დოქებისთვის. 29 დეკემბერს რიყის დოქების გასაყიდა და აუქციონი მეხუთედ გამოცხადდა და ობიექტი თავდაპირველ შეთავაზებასთან შედარებით 5 მილიონი ლარით იაფად 30 მილიონ ლარად იყიდება. ამ შემთხვევაში პარალელურად ჯერაც ვერ მოხერხდა ფუნქციის მოძებნა და აუქციონის გამოცხადება ქუთაისის პარლამენტის ყოფილი შენობისთვის. ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც ფაქტიურად მინიმალურ ფასადაც კი მზადარი სახელმწიფო გაყიდოს მისაკუთრებაში ყოფი კომპანიები ან აქტივები, თუ მოთხოვნა არ არის, ხელოვნურად მოთხოვნის შექმნა შეუძლებელია. უბრალოდ აქ ის მისკითხვა, რამდენად ღირს ესე ვთქვათ გაგრძელება ამ სახელმწიფო კომპანიების გაყიდვის მცდელობის, თუ მათზე არ არის მოთხოვნა და ხომარჯობია პრივატიზაციის ალტერნატივა იყოს ლიკვიდაცია ესეთი კომპანიების, რომელსაც არ აქვს მოთხოვნა, ვერ იყიდება, მაგრამ ამავდროულად ზარალიანია და შესაბამისად ხარჯი აწვება სახელმწიფო. მთავრობა 2022 წლისთვის არანაკლებ ამბიციური გეგმა დაისახა და 300 მილიონი ლარის მიღებას გეგმავს სახელმწიფო ქონების გაყიდვით, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ პრივატიზაციის პროცესი კვლავ არაერთი დარღვევით ხორციელდება, რაც მათ შორის აუდიტის სამსახურმას გამოავლინა და გასულ წელს ანგარიში ქონების სააგენტოში გამოვლენილი დარღვევების შესახებ პროკურატურას გადაეგზავნა. შესაბამისად, კვლავ კითხვის ნიშნის ქვეშაა ერთი მხრივ მილიარდობით ლარის ღირებულების ქონების კერძო სექტორში გადასვლის ბედი და ასევე თავად პროცესის გამჭვირვალობა და ეფექტურობაც. მადლობა მარიამ. მარიამ ტიტუნიძემ გაგვაცნო, თუ როგორ შესრულდა 2021 წლის პრივატიზაციის გეგმა და რა პოტენციალი არსებობს, რომ ეს გეგმა წელს მაინც შესრულდეს ისე, როგორც დაგეგმილია.